მოგესალმებით, საქმის კურსი იწყებს პირდაპირ ეთერში მუშაობას დღის მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს მე ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გაგაცნობთ. 10 წელი ჩინეთის ერთი სარტყელი ერთი გზის ინიციატივიდან. როგორია ჩინეთის გზა მოდერნიზაციისკენ და ჩინეთ საქართველოს ურთიერთობების განვითარების შესაძლებლობები. დღეს თბილისში ჩინეთის საელჩოს საქართველოს სტრატეგიული ანალიზის ცენტრსა და ჯელკეისთან თანამშრომლობით კონფერენცია იმართება. Როგორია ერთი სარტყელი ერთი გზის ინიციატივის გავლენა საქართველოზე, როგორც შუადერეფნის ერთ-ერთ საკვანძო ქვეყანაზე და რა როლის შესრულება შეუძლია საქართველოს სატრანსპორტო დერეფნების განვითარებაში. Საქმიანი საღამოს წამყვანი გიორგი არონია ესწრება კონფერენციას, რომელიც შეფასებებით შემდეგ გამოშვებებში შემოგვიერთდება. Საპენსიო დანაზოგების საინვესტიციო პორტფელების სახელები იცვლება. Როგორც დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონპროექტიდან ირკვევა, მაღალრისკიან საინვესტიციო პორტფელს დაერქმევა დინამიური საინვესტიციო პორტფელი. Საშუალო რისკიანს დაბალანსებული, ხოლო ნაკლებად რისკიანს კონსერვატიული საინვესტიციო პორტფელი. Როგორც ცნობილია, კანონში ცვლილებები თუ 7 სექტემბრამდე საპენსიო სქემის მონაწილეები არჩევანს თავად არ გააკეთებენ 2028 წლამდე, მათი დანაზოგები დაბალ რისკიან პორტფელში ინვესტირდება და ბენეფიციარს მხოლოდ ინდივიდუალურად გადაწყვეტილებით შეეძლება დანაზოგის საშუალო ან მაღალრისკიან პორტფელში გადაიტანოს. კანონპროექტი პირველი მოსმენით უკვე მიღებულია. Როგორ ასრულებს საქართველოს ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმებას. Ამ საკითხზე დღეს პარლამენტი ეკონომიკის სამინისტროს ანგარიშს მოისმენს. ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტში ამ წუთებში ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილეს გენადი არველაძეს უსმენენ, რომელიც კანონმდებლებს DCFTI-ის 2023 წლის ეროვნული სამოქმედო გეგმის 6 თვის შესრულების ანგარიშს აცნობს. ჩემი კოლეგა გიგა ბენია იმყოფება საკანონმდებლო ორგანოში და ანგარიშის დეტალებით დემო გამოშვებებში შემოგვიერთდება. Აღმაშენებლის გამზირზე არსებული 50-მდე კაფეს უნებართვო კონსტრუქციის დემონტაჟი განხორციელდა. ამის შესახებ თბილისის მერმა კახაკალაძე მუნიციპალიტეტის მთავრობის დღევანდელ სხდომაზე განაცხადა. მისი თქმით, გამზირზე არსებული იმ კაფეების მაგიდები და სკამები, რომლებიც სანებართვო პირობებით გათვალისწინებულ ნორმებს იცავენ, შეზღუდულ არეალშია განთავსებული, რომელიც არ ზღუდავს როგორც ფეხით მოსიარულეების, ასევე სახანძრო ან სასწრაფო სამედიცინო დახმარების სატრანსპორტო საშუალებების გადაადგილებას. Მერი ამბობს, რომ მუნიციპალიტეტისგან შესაბამის ნებართვას ყველა მოქმედი ობიექტი მიიღებს, თუ კანონით დადგენილ კრიტერიუმებს დააკმაყოფილებენ. 50-მდე კაფეს უნებართვო კონსტრუქციის დემონტაჟი განხორციელდა. Მე გაჩვენებთ ახლა კიდევ ერთხელ ფოტოებს, თუ რა ხდებოდა აღნიშნულ გამზირზე, რამდენად რთული მდგომარეობა იყო. 14 კაფეს აქვს მოქმედი საიჯარო ხელშეკრულება, ხოლო 7 ობიექტს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის საბჭოსგან კანონით განსაზღვრული ქმედებების განხორციელებაზე აქვს თანხმობა მიღებული. ამჟამად გამზირზე არსებული იმ კაფეების მაგიდები და სკამები, რომლებიც სანებართვო პირობებით გათვალისწინებულ ნორმებს იცავენ, შეზღუდულ არეალშია განთავსებული, რომელიც არ ზღუდავს როგორც ფეხით მოსიარულეების, ასევე სახანძრო ან სასწრაფო სამედიცინო დახმარების სატრანსპორტო საშუალებების გადაადგილებას. მუნიციპალიტეტისგან შესაბამისი ნებართვას ყველა ობიექტი მიიღებს, თუ დააკმაყოფილებენ კანონით დადგენილ კრიტერიუმებს. კერძოდ, ღია საკვები ობიექტის დიზაინი უნდა იყოს სადა და ისტორიული თბილისის იერსახის შესაფერისი. Ჩემი კოლეგა ანუკა ჯოხაძე მუშაობს მერიაში და მთავრობის ხდომის შემდეგ აკეთებული განცხადებებით 1 საათში შემოგვიერთდება. საქართველოს სამედიცინო დაზღობით მოსახლეობის 19% სარგებლობს. სადაზღვო სექტორის მიმდინარე წლის პირველი ნახევრის მონაცემების მიხედვით, მიმდინარე წლის პირველ ნახევარში ჯანმრთელობის დაზღობის მიმართულებით პოლისების რაოდენობა გაიზარდა და 721.257 შეადგინა. მაშინ როცა გასული წლის ანალოგიურ პერიოდში 668.141 იყო. 6 თვის განმავლობაში სამედიცინო დაზღობის სახეობაში მოზიდული პრემიის მიხედვით ყველაზე დიდი წილი GPI-ის 27% უკავია, მას მოსდევს მედიელი 19%-იანი წილით და არდი 16%-ით. საერთო ჯამში ამ მიმართულებით სადაზღვაო კომპანიებმა 2023 წლის პირველ ნახევარში 279.8 მილიონი ლარის პრემია მოიზიდეს.
Ahlaki Gavetsnot Auto dazghobis monatsebs kveqanashi registrirebuli avtomobilebis mkholod 7%-ia dazghveuli, sadasvo kompanebis statistikis mikhedvit. Mimdinare tsels 30 ivnisis mdgomareobit auto dazghobis kutkhit 121512 iqo polisi gatsemuli, 2022 tsilis pirl nakhvelshi ki es machonebeli 10486 RTL-s shiadgenda. Sakhmelto satransporto sashvelebata dazghvis sakhelobashi ki qvelaze didi tsili 25% TBC-s uchiravs, 21% ALDAX და 12% GPI-s. Საერთო ჯამში ამ მიმართულებით სადაზღვაო კომპანიებმა 2023 წლის პირველ ნახევარში 102,6 მილიონი ლარის პრემია მოიზიდეს. Რა ტენდენციებია ბაზარზე და როგორ ვითარდება სადაზღვაო სექტორი? 15 საათზე და 30 წუთზე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ თემაზე. Felii orice sot de summit este parglepsi 6 septembrie sunt gomarabit jamsii 80 samde tona urzenia gada mușaibuli. Acadan tertmet este tona der catiteli și este xutas tona de saperavi tânărcenic este xadas xadjisis urzenia. Sopris mai unu bisam ministros informații industriului jisibis catiteli sășoal pasir felii amperici ertlar sada rubat tetris și adgans xalos saperavis ertlar sada ormut de tepxmet tetris. Utrabis nu bit xaris can catitelșic ertosat armeba ertlar da 80 xutmati tetri საფერავში 1 ლარი და 80 თეთრიც გადაიხადეს. სამინისტროს ცნობით შეუფერხებლად მიმდინარეობს 2 სექტემბერს მოსული სეტყვითა და ძლიერი ქარის შედეგად დაზიანებული ყურძნის ჩაბარება. სახელმწიფო ღვინის საწარმო მოსავლის მართვის კომპანიის მიერ გადამუშავებულია 2080 ტონა დაზიანებული ყურძენი. სახელმწიფო კომპანია დაზიანებულ ყურძენს 90 თეთრად იბარებს. Sakmis kursi am droistvis dasrulebulia ertmanets khudebit 13 saatsa da 40 tsutse droebit.